თაჯინების ნაცვლად ავტომობილებით ვთამაშობდი. შლიდი ავტომობილებს, ვაწყობდი, მაგრამ იყო მომენტები, რომ ვეღარ ვაწყობდი ავტომობილებს. უფრო მაინტერესებდა ავტომობილის ელექტრონული აგებულება. ჩემი სიყვარული ავტომობილების მიმართ ვაქცია პროფესიად მაშინ, რაც ამოვედი თეგეტაში. გავიგე მოსწავლე მექანიკოს და სასწავლო პროგრამის შესახებ, ჩავერთი ამ პროგრამაში და ზუსტი მიმართულება ის რაც ყოველთვის მაინტერესებდა ავტომობილებში ეს იყო ელექტრონული სისტემების შეკეთება. ჩავერთე, ვისწავლე და დავსაქმდი ზუსტად ამ მიმართულებით. მოსწავლე მექანიკოსობიდან დღემდე მთავარ მექანიკოსობამდე საკმაოდ საინტერესო, ცოტა რთული გზა იყო გასავლელი. ცოტა სტერეოტიპული დამოკიდებულება იყო მომხმარებლებიდან გამომდინარე, მაგრამ ამასაც ნელ-ნელა ეჩვევიან, ნელ-ნელა ვითარდებიან და უკვე დამოკიდებულებაც იცვლება. დღეს უკვე ვარ მთავარი მექანიკოსი, რაც ჩემთვის ძალიან საამაყოა და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი მოტივაციის, საქმისადმი სიყვარულის და თეგეტას გუნდის დამსახურებაა. ჩემი მთავარი ღირებულება პროფესიული ეს არის, როდესაც ავტომობილი შემოდის ჩემთან და მას უკვე უშვებ გამართულ მდგომარეობაში. მთელი ეს პროცესი არის ძალიან საინტერესო, დატვირთული და ამავდროულად ძალიან აზარტული. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ვართ ძალიან რთული პრობლემის წინაშე და გვიწევს ამ ამოცანის ამოხსნა, რომელსაც შეიძლება ძალიან დიდი დრო დასჭირდეს, მაგრამ საბოლოო შედეგი, როდესაც მანქანა გამართული მიდის ჩვენგან, ძალიან სასიამოვნოა. ქალებს ვურჩევ, რომ აკეთონ ის, რაც ნამდვილად სურთ, ნამდვილად მოსწონთ, არ უსმინონ არანაირ სტერეოტიპებს. ზუსტად მაშინ ხარ პროფესიონალი, როდესაც იმ საქმეს აკეთებ, რომელიც ნამდვილად გიყვარს და ნამდვილად გაინტერესებს.